მოგესალმებით. Ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ფიქრის აგორა. Დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფებიან ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები, ბატონ ლევან ლორთქიფანიძე და ნინო ტურიაშვილი. Მთელი ჩვენი ძალისხმევა, რაც ამ წლების განმავლობაში ასე ვთქვათ, სამოქალაქო და საზოგადოებრივ არეალზე მედადათო გავიარეთ. Მიზანი ერთ-ერთი იყო ზუსტად თქვენი თაობის, თქვენი შემდგომი თაობის ბედი ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ის, იმიტომ რომ ჩვენ შვილების პატრონები ვართ და ყოველთვის გვაწუხებდა ეს, იმიტომ რომ ის გარემოება, რაც ჩვენ ქვეყანაში სუფევდა, ეს იყო რაღაცა ადამიანურად აუტანელი და ზოგადადაც საოცარი არათავისუფალი აზროვნების, არათავისუფალი ყოფის, არათავისუფალი სივცის. Ბევრი წლების განმავლობაში უამრავი რამე ხდებოდა ამ ქვეყანაში უსამართლო. ჩვენი თაობის უამრავი წარმომადგენელი აღშფოთებული იყო ამაზე, ყველა თავის ძალისხმევას მიმართავდა იქითკენ, როგორმე გაეგებინებინათ ეს საზოგადოებისთვის, ხალხისთვის, ადამიანებისთვის. და რაღაცა დადგა ბოლოს მომენტი, როცა თქვენ ასე ვთქვათ, გაიღვიძეთ, გამოცოცხლდით. Იმიტომ რომ მინდა პირდაპირ გითხრათ, რომ ჩვენ თვლიდით, რომ ძალიან ინერტული იყო სტუდენტობა მანამდე. თუმცა იყო მიზეზები და ძალიან აინტერესებს საზოგადოება, აი რა მიცა ბიძგი. აი იმან მიცა ბიძგი, რომ ეს თქვენ თვალნათლივ დაინახეთ, თუ იმდენად შემოჭილი იყო თქვენი გარემო უნივერსიტეტში, სხვა ინსტიტუტებში, რომ გიჭირდათ ამის გამომჟღავნება. Ai titon mizez, tu ai titon rastul, te dai să interesezi. Atunci nu mai negep, dai să scot de gicot. Didi Madloba, Zan Mihari, am tu ai nistu Marivar, Bednierivar Amit, Ratkman Dou, am rau mizez, iar se vom da student obis pasiv robis. În ținere s-o lisa, ce nu am cine, ce nu s-a zogatoe bași, Adamia Nebirogorț Horobe. Ძალიან ბევრი სტუდენტი, ისევე როგორც ბევრი ჩვენი თანამოქალაქე, უმძიმე სოციალურ პირობებში ცხოვრობს. Ასე რომ სტუდენტი და ზოგადად მოქალაქეც ჩემი აზრით წლების განმავლობაში ფიქრობდა საკუთარი თავის გადარჩენაზე, მხოლოდ გამოკვებაზე და ელემენტარული მოთხოვნების დაკმაყოფილებაზე, რასაც მას ცხოვრება უყენებს. Და აღარჩებოდათ ფიქრი, აღარჩებოდათ დრო იმისათვის, რომ ეფიქრათ საზოგადოებაზე, საზოგადოებრივ პრობლემაზე, ყოფილიყვნენ უფრო მეტად თავისუფალი. Და როდესაც ადამიანს უჭირს ის შესაბამისად ნაკლებად, ესე იგი, მონდომებული არის სხვა მნიშვნელოვანი საკითხებით დაკავებით. მეორე პრობლემა ჩემი აზრით გახლავთ ის, რომ ძალიან ბევრი ხელისუფლება და მათ შორის ჩვენი ყოფილი ხელისუფლებაც, როგორც კი მოვიდა ძალაუფლების სათავეში, პირველი შეტევა განახორციელა ხოლმე უმთავრეს სოციალურ ინსტიტუტებზე, უმთავრეს სოციალურ ძალებს. ჩვენ გაგებით ხდებოდით ყოველთვის, რომ ადამიანებისთვის ყოფა და არსებობა, ბრძოლა ცხოვრებისთვის, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ არის. Მარა ლოგიკას, ისტორიას, გარემოებას ყოველთვის მიყვავდით იქამდე, რომ ესე თითო გათითკაცებული გადარჩენას მიყავს ყოველთვის ამ სისტემისკენ. Ანუ ამ ერთობის პრობლემა იყო თავიდან რთული, ხო? თქვენ ზე იყო ზეწოლა, გინდა თქვენი თვითმართველობების მეშვეობით, გინდა ათასი რაღაცის მეშვეობით, ეს აბსოლუტურად გასაგები იყო. ეს ესეთი თემაა, რომ ადამიანმა მხოლოდ შენ თავ შეიძლება მოთხოვა და არავინ ამაში დამნაშავე არ არის, თუ არ არის გმირი. აი თქვენ თანა მოაზრენი იყავით, ხო, ნინო, უნივერსიტეტში რაღაც ჯგუფში, შეიძლება ძალიან მცირე. Შემდეგ ეს უფრო გამრავლდა, უფრო დაიწყო სტუდენტობამ გაგება, რომ ეს პირადად მის ბედს ეხება. მე მგონია, რომ აი ამ შოკმა, როცა თქვენ გაგაღვიძათ ამ ყველაფერმა, რაც იხილეთ, მე გულისხმობ ციხის ამბებს. Მე პირადად გეტყვით, სატელევიზიო გადაცემაში ვიყავი და მართლა ეგ გულზე მომეშვა, ეს სულ მედო რა, იმიტომ რომ ჩვენ იმ თაობის წარმომადგენლებად, რაც არ უნდა ვიბრძოლოთ, თუ ეს მომავალ თაობაში არ დავინახეთ, ეს ჟინი ფუჭია მაშინ ჩვენ მთელი ჩვენი ძალისხმევა. Იმიტომ რომ ჩვენ ძალისხმევა იმისთვის არ არის, რომ ჩვენ უბრალოდ ვილაპარაკოთ, ჩვენ ძალისხმევა იმისთვის არის, რომ რაღაცა შეიცვალოს უკეთესობისგან, რაღაცა მოხდეს. აი თვითონ ეს რეაქცია როგორ მოხდა, როგორ გარკვეული ჯგუფი იყავით, რომელიც თქვენ ამაზე საუბრობდით, გაწუხებდით, მაგრამ უცბად გახდით ბევრი. აი ეს როგორ მოხდა, როგორ შედგა ეს? როდესაც სტუდენტთა გარკვეული ჯგუფი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მცირე ჯგუფი, საუბრობდით და ხმას ვიღებდით ამა თუ იმ
თუნდაც საუნივერსიტეტო პრობლემაზე, თუნდაც სოციალურ პრობლემებზე. Რა თქმა უნდა, უმრავლესობა იყო პასიური. Თუმცა როცა ეს კადრები ნახავთ თემო საზოგადოებამ, უკვე ეს პასიურობა დაივიწა ყველამ ყველა აღშფოთ და ამაზე. Და იმ აქციაზე, რომელიც ასე ვთქვათ, გრძელდებოდა ამდენი ხანი და სტუდენტები იყვნენ მთავარი მამოძრავებელი ძალა. Ჩვენი მთავარი ლოზუნგი იყო ადამიანი არის ჩვენი მთავრისი ღირებულება. Და სწორედ ამიტომ იყო, რომ სტუდენტებმა ყველამ გააცნობიერეს, რომ შეძლო რომელიმე კონკრეტულ პრობლემაზე მაღლა დგას ეს თუმცა საყოველთაო ღირებულება ადამიანი, მის თავისუფლება, მის სიცოცხლე, მისი უფლებები და გამოვიდნენ და გააპროტესტეს არსებული სიტუაცია. Ჩვენ რა თქმა უნდა წინაპირობა ასე ვთქვათ არსებობდა იმისა, რომ დაწყებულიყო პროტესტი თუ ზუსტად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან, იმიტომ რომ ასე ვთქვათ ეს უნივერსიტეტი დღესდღეობით ყველაზე აქტიურია სტუდენტთა სამოქალაქო ცხოვრებაში ჩართულობის გზით. Მაგრამ ამ აქციის ორგანიზება იყო თვითორგანიზებული აქცია, არც ერთ კონკრეტულ ჯგუფს თუ ცალკეულ ადამიანს არ აუღია ეს თავის თავზე. უბრალოდ გაჩნდა რამდენიმე სახის საინფორმაციო მოწოდება სოციალური ქსელების თუ რამდენიმე მედია საშუალების გზით და სტუდენტებმა მოახერხეს ორგანიზებულად შეკრება და მშვიდობიან გარემოში აქციების ჩატარება, ისე რომ ხელი არ შეუშალეს ქვეყანაში მიმდინარე წინასაარჩევნო პროცესებს, გულისხმობ არ ყოფილა არანაირი პროვოკაცია. Გარდა ამისა, სტუდენტური მოძრაობა ბოლომდე დარჩა, როგორც სტუდენტური მოძრაობა და არ დაექვემდებარა რამე თუ პარტიულ ინტერესებს. Და ყველაზე მთავარი სწორედ ეს იყო, რომ სტუდენტობა მაჩვენა საზოგადოებას თავისი ძალა და დღესდღეობით მინდა, ჩემი აზრი დავაფიქსირო, რომ სტუდენტობა გამოღვიძებულია და აქტიურია იმაზე ბევრად მეტად, ვიდრე ეს თუნდაც ამ სტუდენტურ აქციებამდე იყო. Სხვათა შორის ამ ძალიან ბევრმა ადამიანმა, მათ შორის მეც გაუსტა, როგორ გონივრულად, როგორ შეთანხმებულად თქვენ გამოხატავდით, თქვენ გამოსახათ იმ პროტესტს, იმიტომ რომ რთული პერიოდი იყო, ახლოვდებოდა საარჩევნო პერიოდი. Იყო სტელობები კი არა, იყო საფრთხე, რომ პოლიტიკური გავლენები არ ყოფილიყო და მე განსაკუთრებული ვიყავი, როგორ სწორეთი არის თქვენ და როგორ სწორი დამოკიდებულება გამოხატეთ ამასთან დაკავშირებით. იცით რა იყო? ეს ყველაფერი იყო შეთანხმება, ხშირ შემთხვევაში ჩვენ არ გვჭირდებოდა. Რატომ? იმიტომ რომ ყველაფერი იყო თავისთავად ცხადი. აი როგორც ნინო აღნიშნა, ნამდვილად, როდესაც ადამიანის ღირსება შეფნა, საფრთხე არ ჭირდებოდა ამას დიდი ორგანიზება, ვიღაცის დაძახება, დარეკვა, ერთი საინფორმაციო მოწოდებაც კი გახდა საკმარისი იმისთვის, რომ არამხოლოდ თბილისში, არამედ მთელ საქართველოში დაეწყოთ სტუდენტებს გამოცვლა. ერთი საინფორმაციო მოწოდება გახდა საფუძველი იმისა, რომ თავისი ნებით სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებმა, რამდენიმე ათეულმა სტუდენტმა ჩაიცვა თეთრი ხალათი და ფეხით დაიძრნენ სიმბოლურად სამედიცინო უნივერსიტეტიდან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ამ აქციების დროს მე მაგალითად მირეკავდნენ ბათუმიდან, ქუთაისიდან, ზუგდიდიდან, იქაური სტუდენტები და მეუბნებოდნენ, რომ ლევან, აი ესა და ეს მოთხოვნები გვაქვთ. Ჩვენ გვინდა, რომ საყოველთაო თანხვედრა იყოს და მათ მიერ ჩამოთვლილი დებულებები, რასაც ისინი აპროტესტებოდნენ, ერთ-ერთში შეთანხმების გარეშე ემთხვეოდა ერთმანეთს. ასე რომ ეს იყო საყოველთაო სტუდენტური სპონტანური მოძრაობა და სასიხარულო ჩვენთვის ის არის, რომ ეპიცენტრად აი ამ დიდი სტუდენტური მოძრაობის ყველა უპირობოდ აღიარა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, როგორც უძლიერესი და უძლიერესი ქართული უნივერსიტეტი. ეს მოსალოდნელიც იყო ალბათ, იმიტომ რომ თვითონ აღშფოთების საგანი იმდენად კაფეო იყო, რომ განსხვავება სხვადასხვა ქალაქში სტუდენტებს შორის აღსაშფოთებელი რა იყო, არ იქნებოდა განსხვავება, ბუნებრივია. არც იმაში მგონია, რომ განსხვავება ყოფილიყო და ესეც ბუნებრივი მგონია, თუ თქვათ რა მოთხოვნები იყო სასწავლო პროცესის გაუმჯობესების ნიშნით. მაგრამ ერთი რამ იყო, აი ძალიან მანკიერი, რაც დამკვიდრდა, აი რასაც ვთქვათ, რამაც შეუწყო პასიურობას ხელი. აი თავისუფალი ადამიანების თავისუფალ მოთხოვნის გახმაურებას, რამაც შეუშალა ხელი. ეს იყო სხვათა შორის ადრე დამკვიდრებული ტრადიცია ჭყალებში, რა თქმა უნდა, ტრადიცია სიტყვას ჭყალებში ვხმარო. ეს იყო თვითმართველობის მახინჯი ფორმა, რომელიც იქმნებოდა უმაღლეს სასწავლებლებში ხელისუფლების მხარდასაჭერი თვითმართველობის ფორმები და ნუ კიდევ მეტი მასშტაბი და უფრო
ავზნიანი მასშტაბი მიიღო ნაციონალური უძრაობა თუ მოძრაობის პირობებში. Adre chai care arată cum am săpuzuli da, es arico arana irat chansa ge damoki de bule va, chel supule bisecul da, gamu xatul umagle sa strable bule bisec mimart, machinji forma ego ki devi meure, magram ki devu pro koshmarul xasiatis gahtar udesat, axal gazr da adamene bshi chanerges isro, matuna moe poebinat pativi materialuri gamu jobeseba. Da, se șemdec, da, se șemdec, da, perspectiva, carieristul este ruliat, ara, jansa, ghi, nebidan, gamoțul, ara, sapuzuliani, ara, niadagiani, ara, mestrulia, dunia, dago, carieristul, coave, șemoteve, bit, axusilia, da, mene, bit, gamoi, guanez, romle, bit, maximal, urateța, dnelo, da, etrugunat, tavi, supali, ai, adamiani, universitate, studenti, copilul cu un mat, dar momat genele mati sache, copilul cu un tweeton. Rătăci că vedem mereu că ideea pro răgaz ne gaugebar formeps, anum gaugebar ideea și tori se ugoi gasa gebe cu gola peri, romule bis student obis le bis mereu, prin da prin cine urde bodne, sportista ministru și zogi zonderat, zogi zonderi suprosat, da, nu e faptul că Sașineli, sagangașo, vitareba șehmane, sumagle stasavlebleși. Ai copil ma, heli sufleba. Amana ce uți coheli mi-e picro, ai în pasiul. Da, to, ca să obșnui într-o scom ca și pionere, bies, cu la perimara, e hla ego beurat, kmediti de agresiuli, porma, mi-e trohal gazde, upro bolșevicul Hanas Gauda, vidre, post sapciuta perioadă, antiton sapciuta perioadă, bolos, imitoro. Și într-o să zică cum ca și rima, rezi ne verc mai devreme, ne se da piric, te zic o sakiliko, e zic o anu verere od mara. E zic acti uroba, sa și anu imat maga, e zic o pirul, era zic acti scoate și ori. Tu iți o den za ankar, ca tro. Im gzaze, rag za smata irciez. Pirul unde ceaie ca te studente, și mi tro. Pirul schma samo i rămne studente, biamaz. Da, za an, kmedita da, acti urat mușa. Da, semdre, mereu, ca fizicul, angalis, oreva, de voda, universitetis, de repnepsi. Ivan Ջავახიშვილი, დაფურ დაარსებულ უნივერსიტეტში, გაზონდერებული ერთი მხარე ახალგაზრდების ფიზიკურად უსწორდებოდა თავისუფალ მოაზროვნე მხარე სტუდენტებისას. ასევე ეგზავნა ლექტორებს და რა ვიცი. Მე ამას კიდევ იმიტომ ხალბატონ ნინო და ბატონ ლევან რომ აი ეს სიმახინჯე უნდა და საბოლოოდ ჩაბარდეს ისტორიას. ეხლა ეს აღარ განმეორდება. Da, cu el ești atunci unul cu fizilatru, arăsode sargați. Deci, când e axali forma, aseti, prosaheli suplebo, samartavi, mare sa stavlebo. Sau ce era mohta, am atât mai iseti, iseti, zapri, tolua, gamohate, se stavi, stavi, spale, bis, schi, stavi, spale, bis, gamo, da, uplebe, bis, imediat, avi sa se zdaie, ca vende, holce, am ceși, am regim și gândit. Studentul are indicatori, care are și arsenul situației, scovotul se. Ai rogor, hedat, dați arsul, kidevert, helrom, șeva, pasot, universitate, ci oeseti garem, cemi, rogor, rigiti, studentii, hedut, amas ce moctava se, rom, rațu promurcili, kneboti, rațu prometa tavdahrili, da conformisti, kneboti, rațu prometa ce guebodi, imas rațu usamartula, uprometa midioticin, segi socialul kibeze, uprometa dagați inaurebne, samsahur stagați cabinebne, uccoeci gagișebne, conferințe, da se șemdec. Da, meorem tavari mahasie teberi, rad sam sa universitet, ogaremos conda, gahodat isrom, universitete, și sa sa o dat se blogă, și lectorii, da, studenti, o meore adgils, meore zecar, mea se adgils, gada națule bulida, teli zala upleva, teli universiteti, teli e sistema, mușau da ibistu isrom, rigiti administrații spirebi copili, ne încargat, maticeti dreoba copili, ozrunul copili, da, ce s-a mamisat, studenti ihebda, davali donis garantlebas, studenții upro naklebat criticulat da tavisuplat azrovnebda da ganatlebis donets იწევდა მეცნიერებაც შესაბამისად ხარდაჭერილი არიყო და ამ ყველაფერმა წარმოქმნა ის massa რომელიც კონფორმისტულად და შემგუებლურად იყო განწყობილი და აქედან გამომდინარე და სასიხარულოდ აი ერთხელ ზაზაფირალიშვილმა გითხრა ჩვენ ესეთი ფრაზა ვილიამ ფოლკნერის ფრაზა რომ რაც არ უნდა დიდი და ძლიერი იყოს ბოროტება ეს ბოროტება ბოლოს მაინც იღლება
ხოლმე ზბოროტება დაიღალა, დამარცხდა, მაგრამ ეხლა მომავალზე რა შეგვიძლია ჩვენ თქვა? ეს ამაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ დემოკრატია არის სუ პროცესი. Ანუ ყველა თაობა ებზის თავისუფლებებისთვის და მიდის წინ და წინ და ასე შემდეგ. იგივე არის ანალოგია შეიძლება ითქვას, თქვა თქვენ დაწესებულებაზე უნივერსიტეტზე, თქვენ შემდეგ თაობები მოვა, შეიძლება იმათ პრობლემები ქონდეთ, ამიტომ უნდა განსაზღვროთ რა არის თავი. Თქვენთვის სტუდენტებისთვის არის მთავარი უნივერსიტეტის არსებობისთვის რა ფუნქცია აქვს ამას თავი ეს ყველაფერი ჩვენმა წინაპრებმა გააკეთეს სამწუხაროდ მე დამახინჯდა ეს ბერდროში რაც ეპოქები გაიარა საქართველომ და ძალიან საინტერესოა თქვენი აზრი ნინო აი სამომავლოდ რას ფიქრობთ რა გაწუხებთ დღეს როგორ შეიძლება ეტაპურად ეს ხერბაშად არ ხდება მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნების გარდა რას თვლით თქვენ რა არის თქვენი მთავარი პრობლემა? თქვენი განათლებისთვის, თქვენი თავისუფალი აზროვნებისთვის, თავისუფალი სივრცისთვის. Და მე ვთვლი, რომ თავისუფალი აზროვნების გარეშე არანაირი პროგრესი და განათლება არ არსებობს. Ადამიანი უნდა იყოს თავისუფალი როგორც არჩევანში, ისე აზროვნებაში. Ეს არის მისი ფუნდამენტალური ღირებულებები და მისი უფლება. Გავაგრძელებ ჩვენს ხედვას, იგივე თქვა სტუდენტურ თვითმმართველობასთან დაკავშირებით. Ჩვენი აზრით ნელ-ნელა ეტაპობრივად უნდა მოხდეს რეფორმაცია და პირველ რიგში უნდა მოისპოს ცენტრალიზება. Გარდა ამისა, უნდა მოხდეს მათ ბევრი იმ უფლების შეკვეცა, რაც დღესდღეობით გააჩნიათ, როგორც არის მაგალითად ამა თუ იმ პროექტზე პროექტის წარმოდგენა, შემდეგ მის დამტკიცება და ერთპროექტ ჩატარება და ასე შემდეგ. თავისუფალ სტუდენტურ გაერთიანებებს თუ ნებისმიერ ინდივიდს ნებისმიერ სტუდენტს უნდა შეეძლოს თავისი კონკრეტული ინიციატივის შეტანა არა სტუდენტურ თვითმმართველობაში და შემდეგ ცენტრალური აპარატიდან თანხმობის ლოდინი ან თანხმობის ლოდინი რომელიც შეიძლება საერთოდ არც კი მოსულიყო არამედ თვითონ ნებისმიერ სტუდენტს უნდა შეეძლოს თავის კონკრეტული ინიციატივის განხორციელება უფლებების შეკვეცის შემდეგ ჩვენ ხედავთ რომ ფიქრობთ რომ სტუდენტურ თვითმმართველობას უნდა დარჩეს ერთადერთი ფუნქცია, რაც იქნება სტუდენტთა უფლებების დაცვის ფუნქცია. გარდა ამისა, მას აღარ უნდა ქონდეს ის მნიშვნელოვანი ბერკეტი, რომელიც ის მანიპულირებდა ამდენი ხანი სტუდენტობაზე, რაც იყო ვთქვათ ბიუჯეტის კონტროლი, გამოყოფილი თანხების კონტროლი. Და არის საშუალებდაც იგი ატარებდა რაღაც გაურკვეველი ხარისხის პროექტებს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, უნივერსიტეტში უმთავრესი საკითხი არის დღესდღეობით განათლების დონის წამოწევა, აკადემიური მუშაობის ხელშეწყობა, რაც პრაქტიკულად იყო ნულის დონემდე დასული. Რომელ განათლებაზე არის საუბარი, როდესაც საუკეთესო თავიანთ დარგებში საუკეთესო სპეციალისტებს უნივერსიტეტი უშვებს სამსახურიდან, თუნდაც ორი მათგანი დღესდღეობით მინისტრის პოზიციაზე დაინიშნა, თავიანთ სფეროში საუკეთესო ლექტორები, იგივე ჩვენს ფაკულტეტს შეეხო, ეს პრობლემა, როდესაც გაუშვეს უნივერსიტეტიდან გენდერის საუკეთესო სპეციალისტი, ქალბატონი ლელა გაფრინდაშვილი, 17 სექტემბერს სწავლის დაწყების დღეს ჩვენ სწორედ ამით დავიწყეთ, ამ პრობლემის გაპროტესტებით დავიწყეთ სასწავლო პროცესი და მიუხედავად ისა, რომ შემდეგ ამ სტუდენტურმა მოძრაობამ გადაფარა ეს კონკრეტული საუნივერსიტეტო პრობლემა, ჩვენი გასკვეთ სტუდენტური გაერთიანება არაპირებს რომ დატოვოს ეს პრობლემა გადაუჭრელი. ჩვენ დღესდღეობით გვაქვს შეტანილი ოფიციალური განცხადება რექტორის სახელზე, ვითხოვთ ლექტორების დაბრუნებას უნივერსიტეტში. Რამდენიმე დაახლოებით ერთი კვირა უშედეგოდ ველოდებით ოფიციალურ პასუხს. Ამის შემდეგ გეგმავთ გარკვეული ღონისძიების იგივე ხელმოწერების შეგროვებას, სადაც სტუდენტებმა დააფიქსირონ თავიანთი აზრი, რომ აი ამდენ სტუდენტს უნდა უნივერსიტეტში არსებობდნენ პროფესიონალი ლექტორები და არა სრულიად არაკომპეტენტური ადამიანები, ვინც ვერანაირ ცოდნას ვერ აძლევს სტუდენტს, როდესაც ვერანაირ ცოდნას ვერ იღებს სტუდენტი, მას უკვე არც კი იცის, ვთქვათ, რას ნიშნავს თავისუფალი აზროვნება, შესაბამისი ცოდნა ჭირდება მას დამეთანხმებით. Და სწორედ ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი მომდენო ნაბიჯი სტუდენტური მოძრაობის იქნება ის, რომ უნივერსიტეტის განათლების დონის წამოწევაზე ვიზრუნოთ, აკადემიური სფეროს დაფინანსებაზე, მის გააქტიურებაზე,
მოძიებაზე, პროფესორების ხელშეწყობაზე. პროფესორი აღარ უნდა იყოს როგორც აღნიშნავენ, მიასე პერსონა უნივერსიტეტში. ყველა ადმინისტრაცია უნდა იყოს მორგებული პროფესორების ინტერესებზე, სტუდენტების ინტერესებზე. Და პირველ რიგში უნდა ხდებოდეს პროფესორების და სტუდენტების ინტერესების წინ წამოწევა. Ანუ მოკლედ უფრო მაღალ მასშტაბში რო ვთქვა, ანუ რას ჩვენ უყურებთ გარემოს და ხვდებით იმას, რომ საზოგადოებრივი კონტროლის ჯანსაღი კრიტიკის გარეშე ნებისმიერი ხელისუფალი სახეს იცვლის და ისეთი ეფექტური აღარ არის ხოლმე. Ასე რომ სტუდენტები ვისახავთ მიზნად, რომ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ეპოქაში, ნებისმიერი ხელისუფლების დროს ჩვენ ჯანსაღად ვაკრიტიკოთ ისინი და მოვითხოვოთ ის, რაც გვეკუთვნის, მოვითხოვოთ ის, რაც სწორად მიგვაჩნია. Და ეხლა წინა საარჩევნო პერიოდში ყველა საუბრობდა თავის ოცნებაზე. Აი, ჩემი ძალიან დიდი ოცნება არის ის, რომ საქართველოში ჩამოყალიბდეს ცოდნის საზოგადოება, ანუ განათლებული საზოგადოება. აქედან გამომდინარე, ჩემი რამეც თუ გავაკეთებოდეს მე, რამისთვის თუ ვიბრძოლებ, თავარი მიზანი იქნება ის, რომ რაც შეიძლება მეტად მხარდაჭერი და ხელშეწყობილი იყოს ჩვენს ქვეყანაში განათლება და მეცნიერება. იმიტომ რომ განათლებული ადამიანი, კრიტიკულად განწყობილი ადამიანი ქმნის თავისუფალ საზოგადოებას, თავისუფალ გარემოს და უკეთეს სახელმწიფოს. და აი ამ მიზნით ვარ მე სტუდენტურ მოძრაობაში აქტიური და ამ მიზნით ვაპირებთ მომავალში გაგრძელებას და ნაბიჯების გადადგმას. და ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი ამ მიმართულებით იქნება ის, რომ უნივერსიტეტი გავხადოთ დამოუკიდებელი. წლების განმავლობაში კანონითაც და არაფორმალურადაც უნივერსიტეტი ჩამოყალიბდა ძალიან დახურულ სისტემად, რომელიც ზემოდან იმართება, რომელიც დამოუკიდებლად გადაწყვეტილებებს ვერ იღებს. და ჩვენ ვისახავთ ამოცანათ იმას, რომ შევქნათ ისეთი უნივერსიტეტი, სადაც გადაწყვეტილებას მიიღებენ თავისუფალი პროფესორები და სტუდენტები. Და ალბათ მათი გადაწყვეტილება იქნება ის, რომ ჰქონდეთ მეტი კვლევითი შესაძლებლობები, მეტი სამეცნიერო შესაძლებლობები და ეს შექმნის, რა თქმა უნდა, უკეთეს გარემოს და უკეთეს სახელმწიფოს. ყოველ შემთხვევაში დამოუკიდებლობა, დამოუკიდებლობის ღირსი ნამდვილად არის საერთოდ უმაღლესი სასწავლებელი ზოგადად იდეაში და მეტად რე ის უნივერსიტეტი, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ივან ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელსაც აქვს ძალიან შინაარსიანი და საინტერესო ისტორია. უნივერსიტეტი არ არის მეორეხარისხოვანი დაწესებულება. ჩემი აზრით, უნივერსიტეტი არის საზოგადოების ლოკომოტივი, წამყვანი ძალა, რომელმაც უნდა გახადოს სწორედ თავისუფალი და სოლიდარული საზოგადოება. შესაბამისად, უნივერსიტეტს სათავეში უნდა ჩაუტყნენ გამორჩეული ადამიანები, ცოდნე ადამიანები და არა ისინი, ვისაც არასდროს არაფერი საუნივერსიტეტო სისტემისთვის არ გაუკეთებია. და ამ იმედსაც ვისახავთ ჩვენ და ამისთვისაც ვიბრძოლებთ, მიუხედავად ყველაფრის, რომ უნივერსიტეტში უფლება დაუბრუნდეთ ლექტორებსა და სტუდენტებს. უმეტესწილად ბუნებრივია აკადემიური გამოცდილების მქონე ხარისხი. ლევან მარხენა, ხა ძალიან აქტუალური რამეა. ადამიანები ვართ, პირველ რიგში უნდა იყოთ ადამიანები. ბრძოლას აქ აზრი, როცა ადამიანი ხარ და სხვის უფლებას ხედავ, სხვის ბედნიერებას ხედავ. ჩვენ ის კი არ გვინდა, რომ ამ სისტემაში გაბატონებული ადგილი ყოფილმა პროტესტანტმა სტუდენტებმა ჩავანაცვლოთ. ჩვენ გვინდა, რომ ეს სისტემა შეიცვალოს და უფრო მეტად მორგებული გახდეს არა ვიღაცა პერსონალიაზე, ან ვიღაცა დიქტატორზე, ან ვიღაცა ამაქვეყნის ბატონზე, ან ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა, რომ ეს სისტემა მორგებული იყოს თითოეულ მოქალაქეზე, თითოეულ ადამიანზე, თითოეულ სტუდენტზე და მის ინტერესზე. და ესეთი ინტერესი სწორედ არის განათლების და მეცნიერების დაწინაურება. და აი, თქვენ რო ძანეთ თავიდან, რომ მიზან მიმართულად ნახშობდნენ ამ განათლების და უნივერსიტეტში სტუდენტს, მის თავისუფლებას, აი და არაპროფესიონალებზე ისაუბრეთ. უნივერსიტეტში იყო ესეთი გარემო კიდევ, რომ რაც უფრო მეტად არაპროფესიონალი და არაკომპეტენტური იყავი, ეს ნიშნავდა, რომ უფრო წარმატებული ხარ. ანუ პროფესიონალი ადამიანი, ცოდნე ადამიანი მეორე ადგილზე იყო გადანაცვლებული და ის იმიტომ რომ იმას ვერ იმსახურებდა ის. პროფესიონალი ყოველთვის ხედავს. Რა თქმა უნდა, ყოველთვის ხმას იღებს ამაზე. არაპროფესიონალის მართვა ისაც ვერ უფრო ადვილია. ეხლა დღეს აი ეს რასაც თქვენ დღეს საუბრობთ, რა პოზიციაც გაქვთ, ეს არის სიმდიდრე ჩვენი საზოგადოების. ყოველთვის შევეცდებით იმას, რომ ვიყოთ თავისუფლების, სოლიდარობის და ადამიანის, მისი ინტერესების, ღირსების სადარაჯოზე. ყოველთვის შევეცდებით ამას და არ დაველოდებით იმას, როდის სხვა გააკეთებს ჩვენს საქმეს. რაღაცა სიამაყე შევიძინე აი ამ თაობით რა. არ გამოაღწეს ამათ ამ პროცესში მართლა. აა, სიხარული, გულწრფელი სიხარული დამეუფლა მე თვითონ, რომ ესეთი კარგი ახალგაზრდები არიან, ესეთ კაი თაობა მოდის. ჩვენ სანამ ფეხზე ვდგევართ, გვიგულეთ თქვენ გვერდზე,
ჩვენც არ გავჩერდებით. Მოდი მადლობა უთხრათ ამ გადასაღებ ახალგაზრდებს. რა თქმა უნდა. თქვენი იმედი გვაქვს, თქვენი თაობის იმედი გვაქვს. რა ვიცი, ისე ვიმეორებ, სილაღე, აზრის თავისუფლება, განათლება. Თქვენ მშვენიერ ამ სტუდენტურ წლებში გვინდა გისურვოთ. Da, avis, tu rame arastori da, ca cunebs, vedea da tot când gurzi cu ichile tot. Trebuie să amit gemșii dobebit, mama o să-i hodrăm de.